იფეთქა ებოლას ვირუსმა. თუ შეგიძლიათ რაიმე ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია მივაწოდოთ მაყურებელს. კი, რა თქმა უნდა, ნუ პირველ რიგში იმას ვიტყოდი, რომ გარკვეულად ყველაფერში კარგი ხარეც შეიძლება დავინახოთ და სწორედ ის, რომ სანამ ეს ჰანტავირუსი ლამის უკვე ჩაცხრობისკენ მიდის, ნუ ამ დროს გამოჩნდა ებოლა ვირუსი, ანუ ჰანტავირუსი არც ისე, ეს უკვე ფაქტებიც ადასტურებს, გარდა იმისა, რომ პროგნოსტულადაც ესეა ზოგადად, ეს არ იქნება რაღაც გახანგრძლივებული და ვრცელი ეპიდემია, ეს მხოლოდ ჩაცხრება როგორც ეპიდაფეთქება და არა ეპიდემია და მიზეზ პანდემია, ეს საერთოდ გამორიცხული. ხო, ნუ ცუდი ის არის, რომ ეხლა ებოლას მორიგი ეპიდაფეთქებაა, თუმცა ნუ ეხლა თუ გადაავლებთ ზოგადად ესე იგი თვალს წინა ისტორიას, ებოლას ეპიდაფეთქებები აფრიკაში მუდმივად ხდება, გარკვეული პერიოდულობით.